გიო, ხელში მიჭირავს დანა, გჯერა ჩემი? არა, რა თქმა უნდა. ქრისტი, მე მიჭირავს შენი Apple Watch-ი, გჯერა შენ ჩემი? არა. <laughs> ძალიან ცუდი თუ არ გჯერა. დაიწყე გიორგი. შენს დანას წვერი აქვს? კი, აქვს. ხელში რაც გიჭირავს, მაგას სამაჯური აქვს? აქვს. წარბი ამეწია გიორგი უკვე. <laughs> დაწიე წარბი, დაწიე. შენს დანას ხელის მოსაკიდებელი აქვს? კი. ხელში რაც გიჭირავს ნივთი, ეს სამაჯური. იასამნისფერია? კი. უი, უი, უი. დამივარდა. არ დაგავიწყდეს მე რა მიჭირავს ხელში. <laughs> შენ დანას, აი ეს ხრახნები რო არის, ხო იცი პურის საჭრელი, აი ეგეთი არის? ეგენი აქვს? ხერხივით არის? არა, ეგეთი არ არის. ხილაკები აქვს? არც ვიცი და იცი. კი, კი. შენი დანა ალუმინისფერია? კი. დავიჯერ რომ მართლა დანა გიჭირავს გოგო. აბა დააჭირე ღილაკებს. კი ბატონო. დავაჭირე. თავიდან? დავაჭირე უკვე. აი კიდე. ოკეი. აბა აი დაახლოებით 20 სანტიმეტრზე აწიე შენი დანა და გაუშვი ხელი. კიდე აბა. აა მართლა გავს დანას. ნივთი რომელიც შენ გიჭირავს დამოფრო Apple Watch-იაო. ეკრანი აქვს? კი აქვს, აი დავაგდებ კიდეც ეკრანზე. აი არ გინდა კაცო არ დააგდო. ეს რომ მიხვდე რომ ეკრანია. კარგი. კარგი მოკლედ მე შენი მჯერა და დარწმუნებული რომ დანა გიჭირავს. მე შენი არ მჯერა. და რა გგონია აბა რომ მიჭირავს? არ ვიცი, რაღაცა სხვა რაღაც გიჭირავს სათამაშო, რაღაც ეგეთი გიჭირავს რა. აი თვალები დახუჭე. ხელი გამოწიე. ჯერ შენ მანახე რა გიჭირავს. უი, მე ვერ გამოვიცანი ესე იგი, ხო? არა, ჯანგალი არის. მე ვერ გამოვიცანი. კაი, თვალები დახუჭე. ხელი გამომიწადე. ეს მოკიდე ხელი. გაახილე თვალი. ვაიმე, გიორგი მოდი აქ. გამანებე თავი, კაცო, რა გინდა? ამას ვერ ახუნებდი ბიჭო. თამაშია ეგეთი. რატო გარბიხარ? არ გარბივარ. <laughs>